რაც არ უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში, რაც არ უნდა ეცადოს რეჟიმი და მისი წარმომადგენლები, რომ ეს პროტესტი შეანელოს პირიქით მოხდება, პირიქით. გარდაუვალი არის სვლა ცვლილებებისკენ, გარდაუვალია სვლა გამარჯვებისკენ და გარდაუვალია პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ერთი მეორესთან დაკავშირებულია პრინციპში ტყვეების გათავისუფლება. და ვალდებულებაა ჩვენი, ხა შეიძლება ყოველდღე ეს ვერ მოვაკერხოთ, მაგრამ როდესაც შეგვიძლია აუცილებლად უნდა ვიყოთ იქ სადაც საჭიროა და უნდა ვიყოთ ქუჩაში, უნდა ვიყოთ მათ შორის რუსთავის გამზ, უნდა ვიყოთ მათ შორის აი თქვენ ახსენეთ დღეს 7 საათზე რამდენიმე ლოკაცია, საიდანაც სოლობა გაიმართება პოლიტიკურ პარტიების ხარდასაჭერი. მნიშვნელოვანია, რომ ისინი გვისმენ, ისინი ვიყურებენ მათი სიძლიერისთვის, მათი გამხნევებისთვის, საერთო საქმისთვის, საერთო მიზნებისა და ამოცანებისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ვიყოთ ძალიან ხიზლად მათი გასაყრდენებელი ასე ვთქვათ, ენერგია ყოველთვის გქონდეს და გასწორდეს, რომ ნებისმიერ ჩვენგან შეგვეძლო ყოფილიყავით მათ ადგილას. ნებისმიერ ჩვენგანი შეიძლება ყოფილიყო აი 51 ადამიანის ნაცვლად. ამიტომ დღეს 7 საათზე თბილისში და ბათუმში იმართება აქცია, ზიანოვოვის ხარდასაჭერი უნდა გამოცხადდეს პირადად მარჯანიშვილზე, ვიქნები 7 საათიდან არის ალავრის მეტროსთან, არის თესეუსთან, არის ახალთეატრთან. მოკლედ, ეს რაც კეთდება უკანასკნელი, არ ვიტყოდი 56 დღე, იმიტომ რომ 90 დღემდეა უკვე, რაც ეს პროტესტი აღმოვალი ასე ვთქვათ, რეჟიმით მიმდინარეობს, ხო? 27 ოქტომბრიდან. და ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს პროტესტი არ ვიცი, განსაკუთრებით გავრილოვის დღის შემდეგ მიმდინარეობს და ბევრი ამ რეჟიმში მართლია. პირველი კითხვის კონტექსტს დაუბრუნდეთ, სადაც საუბრობდით, რომ თითქოს განსაკუთრებული წნეხია მათზე, ვისაც შეიძლება რაიმე აფილაცია ჰქონდეს პარტიასთან. ფიქრობთ, რომ ამ საქმეებით ცდილობენ, რომ წნეხი გაძლიერდეს, რომ ვინმემ დაასახელოს ოპოზიციის ლიდერი. ღიადად საუბრობდნენ სასამართლოზე ამის შესახებ, მაგალითად რეზო კიკნაძე ახსენებდა ამას. რადგან ხელისუფლება ცდილობს ეს პროტესტი პარტიულ ოფისებამდე დაიყვანოს. აი აქვე დავამატებ, აი და შეიძლება არ გესმოდათ, მაგალითად რეზო კიკნაძე იცით ალბათ თქვენც ხომ, ის ყვება ლის ზიაყვანის და ხო ზეწოლის შემთხვევას და ის ამბობს, რომ თხოვდნენ დამესახელებინა ჯაფარიძე, ხოშტარია, გვარამია და სხვა პირები. ღიადად საუბრობენ ამის შესახებ პოლიტიკური პატიმრები. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რაზმულიც როსავამურო არ ფიქრო, ვინაიდან პოლიტიკური პარტიების, კოალიციების ლიდერების წინააღმდეგ ეხა ნებისმიერი სხვა ადამიანის ჩვენება ნამდვილად აღჭირდება რეჟიმს, რომ რაიმე ტიპის სისტემატური დევნა განახორციელონ და წამოიწყონ. ეს პირველ რიგში ცდილობა არის უსუსური, რომ თავად აი პატრიოტ ბიჭებს და ხალხს ეხლა ზიანოვოვილიაც უნდა ქიოლის ამის ასე თქმა არის ერთადერთი გვინდენს მოახერხეს, რომ ხალხს ყავთ პოლიტიკურად, ხო რაღაცნაირად მათ მიაყენონ მორალური ზიანი, რაღაცა ღირსება შეეხონ, დაასუსტონ მათი აზრით, რაც არ გამოვა და არ გამოსდით. სხვა შემთხვევაში ახლა პოლიტიკოსების ასე ვთქვათ, წინააღმდეგ ბრძოლისას არ ჭირდება მათ ნამდვილად მესამე პირის ჩვენება, აგერ გიორგი გახარიას წინააღმდეგ რაც ჩაიდინეს უკანასკნელი შემთხვევა იყო და ამიტომ მე ვფიქრობ, ვალდებულიც ვარ, როგორც მისი კოლეგა, რაც არ უნდა წარსულში თავდებოდით და საერთოდ თავდებოდით და მომავალში ალბათ ძალიან ბევრი საკითხებზე შევთანხმდებით, მაგრამ შეუთანხმებად შევთანხმდით, რომ მომავლისთვის უნდა ვიბრძოლოთ ყველა, რომ მომავალში შევძლოთ რაღაცებზე ვერ შეთანხმდება, ხო? რა, გიორგი გახარიას წინააღმდეგ რაც იკადრა ივანიშვილმა, ამას მესამე პირი დასჭირდა, რაიმედების ჩვენება, რა თქმა უნდა არა, ხო? მაგრამ ამით რაც ამ ადამიანის წინააღმდეგ მოიმოქმედეს ბათუმში, მე საერთოდ როგორც გუწმელად, საერთოდ არ ვფიქრობ, რომ დააკნინეს გიორგი გახარია. პირიქით ვფიქრობ, რომ ამით ძალიან სუსტი გამოჩნდა ივანიშვილი, გომელაური, ხობახიძე, კალავაძე, არ ვიცი ეს კორუმპირებული მოძალადეობრივი ჯგუფის წარმომადგენლები, რომლებიც აი როგორ გიქნათ ისე ბატონ ნიკა, როგორ ფიქრობთ, რატომ არის გიორგი გახარია განსაკუთრებული სამსახური? არა, ისევა დარწმუნებული, რომ თითოეული მათგანი ვინც ახლა ჩამოთვალე, პასუხს აგებს. როგორც აი ახლა მე თქვენ გიერთვებით, წარმოუდგენელი არ არსებობს განვითარების ის სცენარი, არ არსებობს
ისეთი მომავალი, სადაც ეს ადამიანები პასუხს არაგებენ მართლმსაჯულების წინაშე. არ არსებობს ისტორიის წინაშე პირველ რიგში. რაც შეეხება რატომ, ეს იყო კლასიკური შურისძიება ყველაფერთან ერთად. კლასიკური შურისძიება იყო, რაც ეხლა ბევრი პოლიტიკური ლიდერი ყოფილა, ხო, ფიზიკური ანგარიშორების მსხვერპლი. ვიცი, ეხლა 2014-ში, 16-ში, მაშინ როდესაც მე გამოცინებ მაგალითად ვიყავ, მაგრამ ბევრ რაღაცაზე შევხმართ და მაშინ როდესაც 2014-ში, 2016 წლებში იყო თავდასხმები პოლიტიკოსებზე, ოპოზიციაში ყოფებზე, მაშინ ხელისუფლებაში ყოფი ადამიანები, ვინც ოპოზიციაშია, აკეთებდნენ თუნდაც აი ეს აბსოლუტურად სრულად შემთხვევით შევხვდი განცხადებას წავაწყდი, სადაც სალომე ზურაბიშვილი მაგალითად 2016 წელს კონცხეულში, როდესაც ჩვენ დაგვიგვირისპირდნენ ფიზიკურად, ჩვენ გადანაშაულებდა, რომ ჩვენ მოვუწყვეთ ჩვენ თავს პროვოკაცია. გასაგებია 2014 წელსაც ზურაბში ერვერაშვილს, როდესაც უმოწყალო ნაციონალური მოძრაობა აკრიტიკებს ამ კონტექსტში სალომე ზურაბიშვილს. იზიარებთ ამ კრიტიკას? არა, სხვა რაღაცას ვაბობ, ჩემო კარგო. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ წარსულზე უნდა ვიყავით. ეს ახლა დათქვამი მაქვს კალბატონ ზურაბიშვილის პირადად ასთან არჩეულები ურთიერთობა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახლა ჩვენ უნდა ერთმანეთს პასუხი მოვთხოვოთ. კოალიცია ცვლილებები პარტია ახალი არც გირჩი არ დროა, ნამდვილად არ განეკუთვნება იმ პარტიების კატეგორიებს, რომლებიც ნიშნავს უგებენ წარსულში ვისა პოზიცია ჰქონდა. ეს ვით ამიტომ არ იყო პირველი შემთხვევა ეხლა გიორგი გახარიასი, მაგრამ გიორგი გახარიას თავდასხმა გამორჩეულია, ეს უნდა ვთქვა, ყველა ახალ მომხდარისგან, ვინაიდან ეს იყო ყველაფერთან ერთად შურისძიება. აი ივანიშვილის დაგეგმილი პოლიტიკური შურისძიება, ლაჭრული თავდასხმა წინასწარ მომზადებული პირველივე რაც ამსაც ეს კადრი ვნახე როგორ დაესწრა მას თავს, მივხვდი ეს იყო დაგეგმული რაღაცა მიზანსცენა, როდესაც მომარჯვებული ვიღაცა კაცი თუ ქალი ტელეფონით მობილურით უღებდა, როდესაც არწმუნი ჯგრო დაესია ადამიანს, რომელიც ვიღაც იმ ღირებულებებისთვის, იმ ფასეულობებისთვის, იმ მომავლისთვის იბრძვის ახლა ხდება ასე, შეიძლება 5-4 წელი წინ ნამდვილად შეიძლება ვერც ვიტყოდი, რომ რომელსაც მე და ჩემი მეგობრებიც ვიბრძვით. ამიტომ კრიტიკა და თქვენო პარტია დაასახელეთ, რომ არ ვიცი ისინი რა საუბრობენ, ასე მაგრამ ეს არ იყო პირველი და მე იცით რა, ჩვენ გავიმდიდრეთ გამოცდილება. პირდაპირ გეუბნებით, ეხლა მე არ ვერიდები, კალბატონ ზურაბიშვილმა მიხარია ეს თქვა 2016 წელს, როდესაც 30 მუწრუქი ჩვენ მოწყალოდ დაგვიგვირისპირდა ხორცელში და დღეს არის იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც არის. მისასალმებელია, ძალიან მიხარია. ბატონი და რაც შეიძლება ბევრი და ბევრი ადამიანებიც მაგრამ მე ვფიქრობ ის რესურსი ლიმონივით არის უკვე გამოწურული ქართული ოცნების ასე ვთქვათ ჭიჭი ვინც კი არიან პოლიტიკოსებს მე ვერ ვუწოდებ ისინი არიან საკუთარი ქონების ფულის პოლიტიკური მდგომარეობის კი ბატონო ბატონიკა შეგაწყვეტინებთ მოდი ვიდრე ამ რესურსების საუბრებთ რაც დარჩა ოცნებას რადგან სალომე ზურაბიშვილი ახსენეთ მისი როლი მისი პოზიციები მასზე მინდა გკითხოთ უფრო დეტალურად ჯერ არ დაბრუნებულა ქვეყანაში რამდენიმე საინტერესო ინტერვიუ ჰქონდა მათ შორის მის როლზე როგორ წარმოუდგენია მას საკუთარი თავი პროცესში მან თქვა ინტერვიუში შეერთებულ შტატებში რომ ჯერჯერობით არა მაგრამ არ გამორიცხავს პარტიის შექმნას არასდროს არაფერს გამოვრიცხავ. როგორ ხედავთ მის როლს? პროცესში ჯერჯერობით არაპირებს, იმიტომ რომ მე რატო მოვიყანე? თუმცა პარტიებზეც აკეთებს მინიშნებებს. ქალბატონი ზურაბიშვილის უბრალოდ გასწრაფულ მაგალითი, ქალბატონ ზურაბიშვილის ჩვენს მეც და კოალიციის სრულად ხარს უჭერთ ამ პროცესში. ხო ეს არაერთხელ ჩვენ ეს დაგვიფიქსირებია და განსაკუთრებით ახლა ჩემთვის ახლა ბევრჯერ მithქვავს რომ მე ვიყავ ადამიანი ვინც ყველაფერს აკეთებდა რომ მისი ინაუგურაცია 2019 წელს ჩაჩაშვილი იყო თელავში და არ შემდგარი იყო და ფიზიკური დაპირისპირება ქონდა აქ დასამალი არაფერი არ არის ფიზიკურად ძალიან დიდი პოლიტიკური ასეთ მიზანი და ამოცანა ჰქონდა რომ ქალბატონი ზურაბიშვილის მაშინდელი ინაუგურაცია არ შემდგარი იყო ეს ახალი არ იყო არ დასამალი ვინაიდან მიმაჩნია რომ მაშინ იყო ის თლიანად ლეგიტიმაციისგან დაცლილი და გაყალბებული არჩევნები მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ დღეს ჩვენ არ ვიყოთ ერთ გვერდზე ანუ ერთ პოზიციაზე
და ეს მახარებს. ამიტომ წარსულში ქექვას კოალიციას ცვლილებები არც აპირებს და არც არასოდეს დაუხარჯავს ენერგია და ძალიან ცხელა და რაც შეეხება ქალბატონ ზურაბს არ ვიცი პროტესტი არის მიმდინარე ყველას აქვს უნიკალური როლი ამ პროცესში ყველას აქვს უნიკალური როლი ქალბატონ ზურაბიშვილს თავისი როლი აქვს თითოეულ მოქალაქეს პოლიტიკურ პარტიას აქვს თავისი როლი ყოველდღიური ბრძოლა გონივრული, პრაგმატული, რაციონალური არის ენერგიული, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მახარებს, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე იყო, ახლა საქართველოს მოქალაქე ჩასული ამერიკის შეერთებულ შტატებში. რაც უნდა გამოხმაურება მოხდა, რომ ვიღაც არ უნდა ჩასულიყო, რახან ქალბატონ ზურაბიშვილი იქ იყო, რა გვარ უნდა ჩასულიყო, მეტნე ჩასულიყო და ჩავიდნენ და მისასალმებელია. რაც უფრო მეტი კომუნიკაცია იქნებოდა, მით უფრო უკეთესი, ხომ? მით უმეტეს ბევრი მათგანი ახმოვანებდა რუსთაველის პროტესტის, ანუ ბირთვის ინტერესს და ქართული ხალხის ინტერესს. ამიტომ ქალბატონ ზურაბიშვილის როლი გამოკვეთილია ამ პროცესში, ამ ეტაპზე მივესალმებით, მას აქვს თავისი როლი, ჩვენ გვაქვს ჩვენი როლი, მეტი რა შეიძლება ახლა თქვა ქალბატონ ზურაბიშვილზე. არაფერი გარდა იმისა, რომ გრძელდება ბრძოლა ცვლილებებისთვის და ამბობებში როგორ ხედავთ მის როლს, როცა ამბობთ, რომ მას თავისი როლი აქვს, ჩვენი ისევ გამაერთიანებლად ხედავთ ამ როლს თუ დამოუკიდებელ და ძლიერ მოთამაშე დამველზე? თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, როგორ ისურვებთ? ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, გეტყვით, ახალი პარტიები, რა თქმა უნდა, ისეთი გარემო უნდა შეიქმნას, სადაც ახალ პარტიებს ეკრება ასპარეზობის სრული შემთხვევაში დარეგისტრირების და ფუნქციონირების შესაძლებლობა. მაგრამ ეს უფლება აქვს ახლა მოსაპოვებელი ყველას ერთად. და როდესაც მოვიპოვებთ იმ უფლებას, სადაც არჩევანის შესაძლებლობა დაბრუნდება მოქალაქესთან, რა თქმა უნდა, მერე ვისაც რა პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა, ის უნდა მიიღოს ნებისმიერ შემთხვევაში ამისთვის ვიბრძვით, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ თამაშის წესები შეიცვალოს პოლიტიკური და არა მოთამაშეები. ეხლა თუ თამაშის წესები არ შეიცვლება, თუ გარემო არ გაუმჯობესდება, თუ პოლიტიკური კორუფციისგან არ დაიცება პოლიტიკური გარემო, თუ რეალურად არ იქნება უზრუნველყოფილი ამორჩევლის ხმა იმდენად, რომ ის იყოს დაცული, ანუ დაცულობა არ იქნება უზრუნველყოფილი, თუ თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო გარემო არ იქნება, აგერ ეხა თქვენ ჩემო ძირფასებო თქვენც რო შექმნათ ეხა პოლიტიკური პარტია ამით რა აი ბატონიკა იცით რატომ გაჩნდა ეს შეკითხვა ბოდიში ჩაგერთვებით კი აი საუბარ ზურაბიშვილმა რადგან ახალი პარტიების შესახებ ზუგდიდში გააჩინა ზუგდიდში თქვა ახალი პარტიის შექმნის შესახებ ეს ერთგვარად ხომ არ მიანიშნა მათ შორის იმაზეც რომ თავად შეიძლება უკმაყოფილოა არსებული პოლიტიკური სპექტრით არსებული პოლიტიკური პარტიებით ვინაიდან ამბობს რომ აი ახალი პარტიებია საჭირო არ ვიცი უკმაყოფილო იმედგაცრუებული არა იქნებ არა ასეთი საუბარი არ ამგონია რომ ქალბატონ ზურაბიშვილი ამას ფიქრობდეს რომ ის უკმაყოფილო ახლა ასეთი ურთიერთობა ნამდვილად მე არ შემიმჩნევია მისგან ასეთი დამოკიდებულება ანუ ეს რა თქმა უნდა იქნებოდა არა გონივრული არა პრაგმატული მაშინ ახლა ბევრი სხვა ოპოზიციური პარტიის ლიდერი გამოვიდოდა და იტყოდა რომ აი მე რითი ვარ მასში უკმაყოფილო თქვენთან მისით ასე შემდეგ არა ის ამას არ ცდილობს პირიქით არ ცდილობდა თუ მეკითხებით გულწრფელად პასუხობთ მე თლიანად გამოვრიცხავ რომ თავად ქალბატონმა ზურაბიშვილმა პოლიტიკური პარტია დააფუძნოს ვინაიდან ის უნიკალურ როლს დაკარგავს და იქნება ერთ-ერთი ბევრი პოლიტიკური პარტიის ლიდერებთაგანი ერთ-ერთი იქნება და არაფრით განსხვავებული არ იქნება იმ შემთხვევაში თუ ის პოლიტიკურ პარტიას ანუ დაბრუნებული ვარ ამაში რომ ის ამ როლს თამაშები ასეთი ფრაზა თქვით. აი რატომ არგუმენტები გითხარით ეს კონკურენციის შიში ხომ არ არის არსებული პოლიტიკური სპექტრის მხრიდან. მაშინ რატომ არის ცუდი თქვა თუნდაც ახალი პარტია ან ახალი მოთამაშეები შემოსვა. ცუდია ჩემო კარგო. თამაშის წესები უნდა შეიცვალოს და არა მოთამაშეები 2 წუთის წინ თქვით თქვენ. კი და ამას ვიძახე მე დღეს კი ავთქვი თვეებია და წლებია ამას ვიძახით ამას სადაც თლიანად პოლიტიკური კორუფციისგან უნდა დაიცალოს სადაც ავტორიტარიზმი უნდა დამარცხდეს სადაც არ ვიცი რეჟიმი უნდა რომელიც ვერ ყევს უნდა ჩამოიშალოს სახელმწიფო შტოები ერთმანეთისგან დამოუკიდებელი უნდა იყოს აღმოსავლელი ხელისუფლება უნდა დაემსგავსოს დამოუკიდებელ რგოლს სასამართლო ხელისუფლება საკანონმდებლო ხელისუფლება თავის დონეზე უნდა იყოს ამას გულისხმობ თამაშის წესები უნდა შეიცვალოს ვაგვარად ეხა 27 და 28 რომ პოლიტიკური პარტიების აი ამ ვიდეო ჩვენ საუბრობთ ამჟამად როლი რა არის
საზოგადოებასთან ერთად, ხო? მოვიპოვოთ უნიკალური ცვლილებების, ასე ვთქვათ, შანსის ხრიდან არ გაშვება. პირდაპირ გიგონებთ, უბრალოდ მოვიპოვოთ ცვლილებების არნახული უნიკალური შესაძლებლობა, რომელიც ჯერ კიდევ არ არის მთლიანად რეალიზებული, კი არა მოპოვებული ბოლომდე შეიძლება მოდუნების შემთხვევაში საპნის ბუშტივით გაგიხსნეს ეს ისტორიული შესაძლებლობა, რომელიც გულისხმობს ერთი მხრივ რეჟიმის რყევას და მეორე მხრივ ამავე დროს ისეთი სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიული სახელმწიფოს შენებლობას, რომელიც მთლიანად არის დაფუძნებული დემოკრატიულ ფასეულობებზე. ანუ პროტესტი ძვავრი ბევრი გვინახავს ბევრ ქვეყანაში, მაგრამ ის იყო მიმართული ხშირად ჩანაცვლებაზე არსებული ხელისუფლებების, რეჟიმების, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ან დროს დაუდასტურებია, არ მომსახურებია ცვლილებებს. ეს არის პროცესი, რომელიც ემსახურება ცვლილებებს და არა ჩანაცვლებას. ამას გულისხმობ, დიახ, ვფიქრობ, თქვენ მეთანხმებით. ამ ცვლილების მისაღწევად ახალი არჩევნებია საჭირო, ახალი არჩევნები არის თავარი მოთხოვნა ამ პროტესტის ქვეყნის შიგნით. დღეს ივანიშვილის პრემიერმა თქვა, რომ მე ვიცი რაც არის მათი მოთხოვნაო, მაგრამ ვურჩევ მოემზადონ ან 2028 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის, ან 2025 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის. როგორ მიიღწევა იქამდე, როდესაც არის ხელს უკან ოცნება? არ ყოფილა არც ერთი პრეცედენტი, არ ყოფილა არც ერთი რეჟიმი, რომელიც რეჟიმისთვის არსებული დღის წესრიგის თანახმად ჩამოშლილი იყოს. ვიღაცას გაეწერა, რომ მომდენო კვირის ბოლოს პარასკევს საღამოს 8-ზე რეჟიმი ჩამოიშლება. მსგავსი რეჟიმები, ავტოკრატიული ხელისუფლებები, რომელთაც აქვს მონოპოლიზირებული ყველაფერი და აბსოლუტური ძალაუფლება აქვთ, ხომ? თქვენთვის, ჩემთვის და უმრავლესობისთვის მოულოდნელად იშლებიან. თანაც, როდესაც ამ ფაზაში არიან და ამ ფაზაში არის ქართული ოცნება, როდესაც ის ირყევა და ცდილობს ისე წარმოაჩინოს თავი, რომ თითქოს მას არ აინტერესებს რა ხდება ქვეყანაში, თითქოს ეს ჩვეულებრივი ახლა რა აჩვენებს, რომ ირყევა ბატონიკა? არაფერი არ არის რამე ინდიკატორები, რაც აჩვენებს, რომ ირყევა ახლა რეჟიმი? საბჭოთა ნუ ახლა თქვენ რა გონია, თუ ასე საბჭოთა პროპაგანდის პირობებში ვიცხოვრებთ და საბჭოთა კავშირი გავხდებით, თუ ეს გონიათ, საბჭოთა კავშირი გავხდებით და რუსეთში დავბრუნდებით, მაშინ ხო, ეჭვი არ მეყარება. ინდიკატორი კი არ არის და ინდიკაციები კი არ არის. აუცილებლად მოხდება, ვინაიდან ეს არ არის პროტესტი, რომელიც ოდესმე ყოფილა ამ ქვეყანაში. პროტესტი, რომელმაც მოიცვა ყველაფენა, რომელმაც ძალიან ბევრი მიძინებული საზოგადოებრივი ჯგუფი გააღვიძა და ერთ პოზიციაზე დააყენა და გავიმეორებ. ვიბრძვით მომავლისთვის, აი იმ მომავლისთვის, რომელშიც ვერ შევთანხმდებით ბევრი ჩვენგანი და ის ადამიანები მყავს ხელოვნებაში, რომლებიც რუსთაველის გამზირზე დგავართ და დღეს სხვადასხვა ლოკაციებზე შევიკრიბებით კვლავ. მაგრამ დღეს ვთანხმდებით, იმიტომ რომ ვიცით, რომ ნაწამები ადამიანები ყავს ამ რეჟიმს. და ეს წამება გაცდა შიდა სახელმწიფოებრივ ჩარჩოებს. ეგრეთ წოდებული მიკროავტობუსში, როდესაც 300-მდე ადამიანი აწამეს, როდესაც არაფრის გამო დააშორეს ოჯახის წევრები ერთმანეთს, როდესაც არ ვიცი, დედას მოწყვიტეს შვილი და მან ვერ უმკურნალა მის დედას, როდესაც პრაქტიკულად 19-20 წლის ბიჭები იმიტომ ყავს და არა მხოლოდ ციხეში, რომ საქართველოს დროშა და ევროკავშირის დროშა ქონდა ზურგზე შემოხვეული, იმიტომ რომ აი მაგალითად მსახიობი ანოჭეჭაძე ეჩურჩულებოდა ვიღაცას, ესაუბრებოდა, ჩვეულებოდ ყოველდღიურად ხდება ასეთი საუბრები და ჩაწერა ვიღაცა სუსის თანამშრომელმა დაამონტაჟა და ციხეში ყავს და ბევრი სხვა. საბა სვიტარიძე, რომელიც და ბევრი მეუხერხულება მათი ჩამოსვა ყოველდღე ვერ ჩამოვთვლი, ხო? დღეს იყო ოკმელაშვილის სასამართლო პროცესი, რომელმაც უბრალოდ დაიცვა ქალები, ფიზიკურად დაიცვა მოძალადეებისგან, ხო და ეხლა თუ თქვენ ან ვინმეს ჯერა რომ ეს 51 ადამიანი კიდე გამრავლდება და გავხდებით 352 და ივანიშვილი იქნება და იქნება სამარჯაოდ. ბატონიკა, აი რადგან ასე არ გჯერათ და ამბობთ რომ გარდაუვალია ხელახალი არჩევნები, აქ მინდა კითხოთ თავად გამოკვეთავს. კი, გამოკვეთავს ამას ამბობთ ამ საჭიროებას, ვიცი რომ გვიან მოდის ხმა და უდნა რთულია ჩაგერთოთ, მაგრამ მონოლოგიც არ უნდა გამოვიდეს, თუ აღწევთ და თქვენთვის სავარაუდო ვადებში აღწევთ ხელახალ არჩევნებს, მაინტერესებს
კოალიციები უნდა შენარჩუნდეს თუ არა იგივე კონფიგურაციით, რაც იყო. ამ შემთხვევაში თქვენ კოალიციაზე გეკითხებით კონკრეტულად რა სულისკვეთება ამ მიმართულებით. ამავე კონფიგურაციით უნდა შეხვიდეთ მომავალ ხელახალ არჩევნებშიც, თუ ეს ხადია მიაღწევა. მოცემულობის ადეკვატურები. დღეს ახლა საუბარი კონფიგურაციებზე, განლაგებებზე, დისპოზიციებზე, ვინ სად როგორ უნდა განლაგდეს, საარჩევნოდ, რა თქმა უნდა, არ იქნება მართებული, რომ ამაზე ახლა ვისაუბროთ. რაც მოემსახურება მიზნისა და ამოცანის მიღწევასა და შესრულებას, მე არ იმედი ესმით, გვესმის კი ბატონო. აი ნაბიჯ გადადგას კოალიცია ცვლილებების აუცილებლად მხრიდან გადადგმული იქნება ეს ნაბიჯები კოალიცია ცვლილებებისთვის მიუხედავად იმისა რომ ახლად შექმნილია ახლად ჩამოყალიბებული შეიძლება გავფართოვდეთ ნამდვილად და სხვა შეიძლება გაფართოვდეთ, მაგრამ შემცირება გამორიცხულია, ანუ 4 სუბიექტიანი კოალიცია იქნება პური არ ესმის ჩვენ. ვაიძულოთ ან მისი მონაწილეობით ან მის გარეშე ჩანიშნოს ქვეყანაში ახალი არჩევნები. დიახაც, ან მისი მონაწილეობით, ან მის გარეშე. უკან დახევას არავინ არათუ არაპირებს, იმიტომ რომ ვაჟკაცები ვართ, იმიტომ რომ გამბედავები ვართ, უბრალოდ სურვილის შემთხვევაშიც არ არსებობს გამოსავალი. ბატონიკა, თქვენ თქვით რომ შეიძლება გაფართოვდეს კოალიცია, გესმით, ჩემი იმედი მაქვს გაფართოება, თქვათ გასაგებია, მაგრამ შეიძლება შემცირებაზე კითხეთ, შეიძლება ცვლილება იყოს უკვე არსებულ კოალიციაში, აქ ვინმეს დამატება არ მიგულისხმია ხალხალ არჩევნებს. არა, ჩვენ გვაქვს ჩვენი კოალიცია ჩვენ ვართ ძალიან ბევრ საკითხზე, რა თქმა უნდა, შეთანხმებულები არის საკითხები, რაზეც ჩვენ კამათობ და ვიკამათებთ, ამიტომაც არის ეს კოალიცია უნიკალური და ამ გაყალბებული არჩევნების პირობებშიც კი მოკლედ მოიპოვა ის ხარდაჭერა 3 თვის შექმნილა კოალიცია, რომელიც მოიპოვა და დარწმუნებული ვარ სამართლიან და ოდენამ გაუმჯობესებულ პირველ ეტაპზე საარჩევნო პირობებში და გარემოშიც კიდევ უფრო კარგ შედეგს გამარჯვების მოპოვებისთვის საჭირო შედეგს დავაფიქსიროთ და ისევე როგორც ყველა სხვა ალბათ მოინდომებს. თუმცა ამაზე ახლა საუბარი უბრალოდ არ არის ჩემი აზრით ადეკვატური. თორე როდესაც მოვა ის დრო, ამაზე იზრუნებს ყველა პოლიტიკური სუბიექტი, მაგრამ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ დაბრუნდეს ქვეყანაში შესაძლებლობა არჩევნების ჩატარების. ამ ქვეყანაში არჩევნები ახლა არის გაუქმებული. ხო, თახტებით, ახლა ადგილობრივ არჩევნებზე ისე რომ არაფერი არ შეიცვალოს, ყველა პოლიტიკური ლიდერი, მე მგონი თქვენ გადაცემაში ვინც იყო და მოვა, გეტყვით რომ აზრი არ ექნება, ხო, ასპარეზობა. კი, ბოლო კითხვას დაგისვამთ ბატონიკა და დრო აღარ გვაქვს, მოკლედ მიპასუხეთ, რაღაცნაირად წამოიჭრა ბოლო პერიოდში დებატების საჭიროებაზე საუბარი პოლიტიკურ სუბიექტებს შორის, ვინაიდან ქართული ოცნება არ დადის ხოლმე კრიტიკულ ტელევიზიებში, იყო ასეთი განცდა ოპოზიციის მხარდამჭერებშიც, რომ ერთმანეთშიც ხომ არ უნდა იდებატონ, ისევ ოპოზიციის წარმომადგენლება, თქვენ როგორ უყურებთ ამას, როგორც ვიცი, გირჩისგანაც გქონდათ შემოთავაზება, ამ მიმართულებით კრიტიკასაც როგორ უყურებთ? არა, სიამოვნებით უბრალოდ დიახ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი ნაკლოვანება ამ რეჟიმის და დეფექტი, ბილოთ ვთქვათ, არის, რომ დებატები როგორც ასეთი არ არსებობს პოლიტიკურ ცხოვრებაში და ეს არის სერიოზული ნაკლი ყველაფერს თავი დავანებოთ დემოკრატიისთვის, მაგრამ სადღაც დემოკრატიის ნიშნები რა შემორჩენილი თუ საერთოდ არის შემორჩენილი, არა? მაშინ როდესაც ახლა ნაწამები ადამიანები ყავს, ნაცემი და ფიზიკური ანგარიშის სპორტლიკი არა, ნაწამები, უნდა ხშირად ვუმეოროთ ჩვენ თავებს მიკროავტობუსში შეყრილი და შეყვანილი და ხელბლოკით დადებული ადამიანები ნაწამები. და რა თქმა უნდა განსხვავებული აზრის საჯარო სივრცეში გამოტანა და დებატების ფორმატში მონაწილეობა, რა ვიცი, საინტერესოა ყველასთვის. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ რაც მეტი შესაძლებლობა მალე გაჩნდება, რომ ოპოზიციამ არა მხოლოდ ერთმანეთში ვიდებადოთ, არამედ თავარი ხელისუფლებასაც ჰქონდეს იმის შესაძლებლობა და ოპოზიციას ერთმანეთთან ვიდებადოთ და ასე კლასიც, კვალიფიკაციაც და ბევრი რამ გაუმჯობესდება პოლიტიკურ ცხოვრებაში არის მნიშვნელოვანი და ხა ის რომ დღეს დებატების კულტურა არ არის,
დებატების კულტურა არ არის, რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში არის ქართული ოცნების ბრალი, თორე სხვადასხვა პოზიციები ფიქსირდება იგივე, აბა ომი გინდასთან დაკავშირებით, ხო? შესაძლებელი იყო თუ არა, უნდა გვესაუბრა ბევრი წინასაარჩევნო კამპანიაში თუ არ გვესაუბრა. ამაზე მეც ბევრი სოციალურ სფეროში ვისაუბრია, კიდევ ალბათ ვისაუბრეთ, მაგრამ თავარი მინდა და დაგემშვიდობებით, თუ ჩვენ საუბრობთ ავტოკრატიულ რეჟიმზე, თუ ჩვენ საუბრობთ ავტოკრატზე, თუ არა დიქტატორზე, თუ ვინმე ერთი ადამიანი მაინც მეტყვის. რომ იცით რა, ოპოზიციას შეეძლო საარჩევნო კამპანიაში უზადოდ ჩაეტარებია საარჩევნო კამპანია, ყველა მესიჯი მათი მოსაწონი ყოფილიყო, ყველა კამპანიურ შეხვედრა მათი მოსაწონი ყოფილიყო და ასეთ შემთხვევაში ისინი აუცილებლად გაიმარჯვებდნენ, მაშინ ავტოკრატიულ რეჟიმზე ჩვენ არ გვისაუბრია, ხო? ავტოკრატიული რეჟიმი ეხლა მარცხდება ისე როგორც მარცხდება ახლა, მათ მოუწიათ უმოწყალოდ გაყალბება. სწორედ იმიტომ, რომ ხარდაჭერა ქონდა გაცილებით დიდი ოპოზიციას. ბევრი ადამიანი იდეურად უჭერდა სხვადასხვა კოალიციას, ბევრი ადამიანი უბრალოდ მიდიოდა და ხვასაძებდა ცვლილებებს. მაგრამ ვინაიდან ეს ხარდაჭერა იყო მეტი, ვიდრე ქონდა ქართულ ოცნებას, მათ მოუწიათ ძალიან დიდი მასშტაბის გაყალბების ჩატარება. ამიტომ, როდესაც აი ეს ჩემთვის ელემენტარული საკითხი მოკლედ ბუნდოვანებაშია გახვეული, რა თქმა უნდა, მე მომხრე ვიქნებოდი დებატების. ვისთანაც არ უნდა მომიწიოს. საზოგადოება გაიგოს სიმართლე ყველა საკითხზე. მადლობა კოალიციას ცვლილებისთვის ლიდერი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.